ჩვენ დიალოგის რეჟიმში ვატარებთ თამაშობდეს ეს ხალხი ელაპარაკებოდა მესაურებოდა თავის ტკივილს თავის აზრებს მიზიარებდა და შესაბამისად ძალიან კარგად ვიცი განწყობა მე თითქმის 2500-მდე ადამიანს შევხვდი პირადად მათ გაგონებას ამბობდათ ოცნების გაგონებას ამბობდათ ხელისუფლების ათ ხელისუფლების და ძალიან ეშინიათ ხელისუფლების იგივე ძველი ხელისუფლების მოვლენების ოპტიმისტურად განწყობილია ჩვენ ამ არჩევნებს ჩავატარებ ყველა ის ვიმუშავებ მივიღებ შესაბამის ხმებს და ფოჩი ჩვენ გავიმარჯვებ გარკვეულწილად მოსახლეობის დაკვეთას არის მათ უფრო ახალი ძალა მათ ცვლილებები ფოჩი როგორც მე ძალიან მაყოფილი ეს იყო ძალიან ინტელექტუალური ეს იყო ძალიან ასეთი ჩემთვის ძალიან დიდი პატივი და ძალიან დასამახსოვრებელი რომ ჩვენ მქონდა თითოეულ ეზოს შეიძლება ითქვას ახალს თანაყობა ძალიან დიდი თბილი ძალიან სერიოზული შეხვედრები მოგზანდით არჩევნებზე აუცილებლად მოდით არჩევნებზე ნუ შეგეშინდებათ კიდევ ერთხელ ნუ რა ვიცი არავით არის კამერები რად იქნება ეს არის ტყუილი ეს არის სისხლის სამართლებრივად ვეგავედაა და მიეცით ხმა იმას ვინც თქვენ მიგაჩნიათ რომ გამოადგება ფოთს თქვენ შვილებს ამ ქალაქის განვითარებას და საქართველოს